ბრძოლა ტერორიზმის წინააღმდეგ, ენერგიულ საფრთხეებად და სახელმწიფო ინტერნეტ ქსელების დაცვა. ეს საკითხები არასდროს საქართველოსა და პოლონეთის უშიშროების საბჭოები ითანამშრომლებენ. ხელშეკრულებას ხელი დღეს მოეწერა. მხარეები შეთანხმდნენ, რომ დაიწყება ინტენსიური მუშაობა საგარეო საფრთხეების გასანეიტრალებლად. რუსეთის საოკუპაციო ძალები საქართველოში ყოფნა ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაზე ნეგატიურ გავლენას ახდენს. ოკუპაციის ფაქტორი კი წარმოაჩენს რუსეთის მზაობას და არღვევს საერთაშორისო სამართლის ნორმები, განაცხადა დღეს ეკატრინე შელაშვილმა. პოლონეთის უშიშროების საბჭოს ბიუროს ხელმძღვანელი კი ფიქრობს, რომ სამხედრო საკითხების თაში თანამშრომლობა თბილისსა და ვარშავას შორის შესაძლებელს გახდის კავკასიაში საფრთხეების თავიდან აცილება მოხდეს. საინტერესო დოკუმენტი, საინტერესო შესაძლებლობები არის გათვალისწინებული აქ ურთიერთ თანამშრომლობისათვის, რათა ორმა პარტნიორმა ქვეყანამ, სტრატეგიულმა პარტნიორმა ქვეყანამ ძალიან მჭიდრო ურთიერთ თანამშრომლობის გზით განავითაროს თანამშრომლობა უსაფრთხოების სფეროში. ეს ფაქტორი, ოკუპაციის ფაქტორი, საერთოდ წარმოაჩენს რუსეთის ხელისუფლების მსაუბას დაარღვიოს ფუნდამენტური ნორმები, თუნდაც საერთაშორისო სამართლის, როცა ეს ეხება მისი ესეთი რევიზიონისტური იმპერიული პოლიტიკური ხედვის განხორციელებას, ეს საერთო საფრთხეა მთლიანად ევროპისთვის და არა საქართველოსთვის.